ნაფიცებით შეიძლება წელავდეს საქმეს, ნაფიცების არჩევის პროცედურა, ან პოლიტიკური შინაარსის იყოს საქმე და ამიტომ იწყებოდეს. ზოგადად სასამართლოში გვაქვს მენეჯმენტის პრობლემა. ფაქტობრივად არ კონტროლდება დროები, როგორ უნდა განიხილოს სასამართლომ კონკრეტული ტიპის საქმე რა ვადაში. მაშინ, როდესაც არსებობს საერთაშორისო კრიტერიუმები ამასთან დაკავშირებით, მართლმსაჯულების ეფექტიანობის კომისია, რომლის წევრი არის საქართველო, არის ძალიან ბევრი გაიდლაინი, როგორ უნდა მოხდეს დროის მართვა უფრო ეფექტიანად. ერთ-ერთი მიზეზი, რასაც ბევრი აღიარებს, არის ის, რომ არასაკმარისი მოსამართლეების რაოდენობაა. სხვათა შორის ამბობთ, რომ შეივსო კი ეს ვაკანსიების რაოდენობა შედარებით, დაახლოებით ალბათ 365-მდე შეიძლება მეტი ან ცოტა ნაკლები მოსამართლეა, ზუსტად ამ ციფრს ვერ ვამბობ, მხოლოდ იმიტომ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო არ გასცემს საჯარო ინფორმაციებს და ჩვენი წინა წლის ინფორმაციაზე დაყრდნობით და საჯაროდ გამოქვეყნებული ინფორმაცია რაც არის, იმის ფარგლებში ვამბობ ამ რიცხვს. თუმცა შტატი მოსამართლეების არის 440. მაგრამ აქ საინტერესოა ის 440 მოსამართლე რამდენად საკმარისი არის, რომ ის საქმეთა ნაკადი, რაც სასამართლოში შედის, რომ ეს საქმე ამ მოსამართლებმა განიხილონ. ეს სისტემა არ არსებობს უბრალოდ, ძალიან მარტივად. რეალურად სასამართლომ უნდა დაანერგოს სისტემა, რაც საქმის სირთულეს დროის შესაბამისად გადაანაწილებს. და ეს არის საქმის წონის სისტემა. რეალურად მაგალითად სისხლის რაღაც კონკრეტული კატეგორიის საქმეს შეიძლება სჭირდებოდეს 5 საათი და ადმინისტრაციული საქმის კონკრეტულ კატეგორიას 1 საათი. მსგავსი რაღაც კრიტერიუმები არ არის, რომ მთლიანად ჯამურად დაანგარიშდეს დრო და ამის მიხედვით იანგარიშოს სისტემა, მის თუ რეალურად რამდენი მოსამართლე არის საჭირო.